მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ჩემო კარგებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ აღარიყოთ სტუმრის სტატუსით და ვიყოთ სრულუფლებიანი წევრი არხის. თქვენ მოგეცემათ საშუალება პირდაპირ ეთერში, პირდაპირ ჩართვაში, შეკითხების დასმის, აგრეთვე ყოველი ახალი ატვირთული ვიდეო აღარ გამოგრჩებათ, ამისათვის გამოიწერეთ ტაროს არხი. რაც შეეხება ჩვენს დღევანდელ, ასე ვთქვათ, ტაროს გაშლას, ეს ეხება წლის ბოლო ხუთი დღის პროგნოზს. მოდით ვნახოთ, რა პროგნოზი აქვს თქვენთვის ლენორმანს წლის ბოლო ხუთი დღისთვის, თქვენთვის. აბა ვნახოთ, როგორ გამოიყურება ეს ხუთი დღე, როგორი იქნება თქვენთვის. წლის ბოლო დღე, ბოლო დღეებია, ხუთი დღე დარჩა. და წლევანდელი წელიც, ასე ვთქვათ, ჩაბარდება წარსულს. ლენორმანი გაიშლება ორ ვარიანტად. ნახოთ, აბა რა ინფორმაცია აქვს ლენორმანს თქვენთვის. როგორი იქნება ეს წლის ბოლო, ეს წლის ხუთი დღე, აი ეს ბოლო ხუთი დღე, როგორი იქნება თქვენს ცხოვრებაში. აი უკაცრავად დამიცვიდა ძირს. მოგაცდით ინფორმაციას ორ ვარიანტად. პირველი და მეორე ვარიანტი. მოდით ჯერ გეტყვით, თუ როგორი იყო წლევანდელი წელი თქვენთვის, რომ აი ასეთნაირად მერე თქვენ მიხვდეთ, რომელი ინფორმაცია არის თქვენი. ჯერ გეტყვით წარსულს, ანუ მთელ წელს, როგორი იყო ეს წელი, და შემდეგ გეტყვით ხუთი დღის პროგნოზს. და აქედან თქვენ უკვე განსაზღვრავთ, რომელი ინფორმაცია რეზონირდება თქვენთან მიმართებაში. თუ წარსული დაემთხვევა, თუ წარსულს, რასაც გეტყვით, ის ახლოს იქნება თქვენს არსებულ სიტუაციასთან, აი ეს ხუთი დღის პროგნოზი იქნება თქვენი. კარგით, პირველი ვარიანტისთვის, აბა ვნახოთ, როგორი იყო თქვენი, როგორი იყო, ესე იგი, მთელი წელი აქამდე. როგორი იყო თქვენთვის მთელი წელი აქამდე. როგორ მოხვედით, ხო? ნახოთ, აბა პირველი ვარიანტისთვის. პირველი ვარიანტი, აქ ასეთი ინფორმაცია მოვიდა, რომ იყო სიყვარული, იყო რომანტიული ურთიერთობა და აგრეთვე იყო სიცივე და სიმკაცრე მამაკაცის მხრიდან. იყო კონფლიქტები, იყო ნერვიულობა, იყო განცდები, იყო სტრესი და იყო დეპრესიაც. მაგრამ ეს ყველაფერი, რასთან ერთად იცით, აი რაღაც აი ამ სასიყვარულო, რაღაცა რომანტიულ ისტორიასთან პარალელურად მიმდინარეობდა მთელი წლის განმავლობაში. ნუ ეხლა ვერ გეტყვით, რომ სულ მარტო ამაზე იყავით გადართული და სულ სიყვარულზე და რომანტიზმზე ფიქრობდით. მაგრამ ზოგადად, ძირითადად, აი თქვენ როგორც რომ გადახედოთ ეხლა აი ამ ჩვენს აი ამ წელიწადს, ძირითადად აი ეს გაგახსენდებათ მთელი წლის განმავლობაში, რომ თქვენ გარდა დიდი სიყვარულისა ქონდათ აი ამ თქვენი ჩაფიქრებული პიროვნებისგან სუსხი, რაღაც კამათი, რაღაც აი ესე. აბა შემდეგ განვაგრძოთ, ისევ წლევანდელ წელზე ვსაუბრობ, ისევ წლევანდელ წელზე. რა გაიარეთ, აბა ნახოთ, რა გაიარეთ. ისევ და ისევ ამოვიდა ექვსიანის ხმლები. ეს არის კონფლიქტის დასრულება. კონფლიქტის დასრულება, როგორც ჩანს, მართალია ეს პირველი არკანი არიტყუება, რომ მართლაც კონფლიქტური იყო ეს წელი თქვენთვის. კონფლიქტი დასრულდა და თქვენ მარტო ხართ. კარგით.
აი ესეთი იყო, ესე იგი წლევანდელი წლის ძალიან მოკლე მიმოხილვა. ეხლა ვნახოთ ჩვენ პირველი ვარიანტისთვის. რა გელოდებათ თქვენ აი წლის ბოლოს, რა ცვლილებების პერიოდი იქნება? წლის ბოლოს დარჩა 5 დღე, ხო? 5 დღე დარჩა. ვნახოთ აბა 5 დღე წლის ბოლო. ეს 5 დღე რითი იქნება აღსანიშნავი? 5 დღე. აქ ამოვიდა მამაკაცი თქვენ ცხოვრებაში და აგრეთვე ტუზის გული. ტუზების გული. ეს არის უმაღლესი ემოციები, სიხარული, სიყვარული, რომანტიზმი, რომანტიული ურთიერთობა და ნახოთ ახლა ამის გაგრძელება, ხო? რა როგორ შეიძლება გაგრძელდეს ახლა ეს ურთიერთობა? ნახეთ, გზა ჩანს. გზა, აქაც ამოვიდა ტუზის მონეტები. ეს ან ახალი ურთიერთობა იწყება ძალიან ისეთ კარგ შემდგარ პიროვნებასთან, ან იმ ძველი ურთიერთობის განახლება. გესმით? მე ვფიქრობ, რომ ეს უფრო ახალი ურთიერთობა ჩანს. ახალი, იმიტომ რომ იმდენ ეს არის დასაწყისი. ტუზი მონეტების ამოვიდა, ეს არის დასაწყისი, რაც იწყება თავიდან. ვფიქრობ, რომ ეს არის ძალიან კარგი ურთიერთობა, რომელიც აგრეთვე გადავა მომავალ ახალ წელშიც. აბა ვნახოთ, როგორი ურთიერთობა იქნება მომავალ წელს, აი როგორ ხედავს ამ ურთიერთობას. ნახეთ, ოქროს გასაღებია თქვენს ხელთ. პირველი ვარიანტისთვის ოქროს გასაღებია თქვენს ხელთ და ეს არის ესეთი ინფორმაცია, რომ თქვენ შეგიძლიათ ამ ურთიერთობის გაღრმავება, გაზრდა, ძალიან ისეთი მიმართულების მიცემა, როგორიც თქვენ გსურთ. თქვენ შეგიძლიათ ამ პიროვნებასთან ერთად დიდხანს ყოფნა. რა თქმა უნდა, ეხლა ეს თქვენზეა დამოკიდებული. მოუფრთხილდით, გამოიყენეთ ის მწარე გამოცდილება, რისთვის გვეძლევა ჩვენ ცხოვრებიდან, სამყაროდან ეს გამოცდილებები და ეს მწარე გაკვეთილი, იმიტომ რომ ჩვენ ვისწავლოთ ცხოვრება, ხო ესეა? ჩვენ ვისწავლოთ სწორი ნაბიჯების გადადგმა, ჩვენ ვისწავლოთ ადამიანებთან ურთიერთობა, ვისწავლოთ უფრო მეტი მოთმინება, დათბენა, მიტევება. და თქვენს ხელთ არის კიდევ გეუბნებით, აი ეს ნახეთ, საგრალური ციფრი 33. რაღაცა თქვენზე მუშაობს, თითქოს ეს მომავალ წელს, აი ბედის ბორბალი თქვენთვის იმუშავებს, გესმით? და ამიტომ გამოიყენეთ აი ეს შანსი. მინდა სამივე არკანი გაჩვენოთ. აი ასეთი იქნება ეს სამი არკანი. ასე გამოიყურება თქვენი პირადი ურთიერთობა, ასე ვთქვათ, აი როგორიც იქნება ეს 5 დღე და მომავალი ახალი წელიც. აი ესეთნაირად გამოიყურება. რაღაცა მთავრდება თქვენ ცხოვრებაში და რაღაცა ძალიან კარგი იწყება. შემდეგ მოდით ნახოთ ახლა მეორე ვარიანტისთვის. მეორე ვარიანტისთვის როგორი იყო ეს წელი? როგორი იყო ეს წელი და როგორი იქნება აი ეს 5 დღე, რომელიც უკვე დაგვრჩა ჩვენ, ხო? დაგვრჩა ახალ წლამდე. როგორი იყო აი ეს წელი მთლიანად თქვენ ცხოვრებაში? როგორი იყო? მთელი წლის განმავლობაში თქვენ ჩემო კარგო, ჰქონდათ აი ესეთი შეხვედრები ამ პიროვნებასთან? ნახოთ აბა ამ პიროვნებასთან როგორი ურთიერთობა ჩანს. გამოვიდა შვიდიანი ხმლები. ეს ჩანს რაღაცა ხანმოკლე ურთიერთობა, თქვენ გეგონათ, რომ დიდხანს გაგრძელდებოდა, რაღაცა ძალიან ისეთი ტრიუმფალური შესახედავ, ტრიუმფალურად გამოიყურებოდით, რაღაცა გამარჯვებული, თითქოს გამარჯვებული გამოიყურებოდით თქვენ ამ ურთიერთობაში, მაგრამ სამწუხაროდ დიდხანს ვერ გასტანა. გადავიდა მესიჯობაში, მიწერმოწერაში და აბა ვნახოთ შემდეგ ეხლა როგორ ჩანს. აბა ვნახოთ ეხლა როგორ ჩანს ეს ურთიერთობა. როგორ ჩანს, დამთავრებულია. დამთავრებულია ეს ურთიერთობა დღესდღეობით, ასე ჩანს. მოდით ნახოთ ახლა, კი ბატონო, მთელი წლის აი ეს ურთიერთობა ესე გამოჩნდა. ახლა ვნახოთ ეს 5 დღე, რაც დარჩენილა, ხო? ახალ წლამდე. ვნახოთ,
როგორ ითი გამოირჩევა, რა იქნება, როგორ იქნება, ვნახოთ. ეს ხუთი დღე. რითი იქნება აღსანიშნავი. ვნახოთ. ხუთი დღე ახალ წლამდე. ხუთი დღე ახალ წლამდე. შვენიერი ინფორმაცია ჩანს, ღვთისმფარველობა, სამყაროს თანადგომა. და თქვენ რაღაც უკმაყოფილო აი ამ წასული წლით უკმაყოფილო და აგრეთვე აი აქ ჩანს ცხრიანის კვერთხები, რომ თქვენ ფიქრობთ კიდევ რაღაცა ინერციით მოყვებად, ახლა ეს განწყობა, მთელი წლის განწყობა, ეს განწყობა ასოცირდება რაღაცა მარცხთან, რაღაც იმედგაცრუებასთან, კიდევ იმასთან, რომ არ გიმართლებთ ცხოვრებაში, არ გიმართლებთ პირად ურთიერთობაში, რაღაცა აი ასეთი ფიქრები გიტრიალებთ, გესმით, და ცოტა არ იყოს შეშინებული ხართ, რომ ნუ რაღაცა პერიოდი გაყვებათ ეს. რაღაცა პერიოდი გაყვებათ ეს რაღაც განწყობა თქვენ და აქვე გეტყვით, შემოკარგო, რომ მგლის შიშით ცხარი არავის არ გაუწყვეტია, ხო? ცხოვრება გრძელდება. ის ასეთი იყოს, ხა, შეიძლება უკეთესი იყოს. ამიტომ რაზეა საუბარი? უნდა იბრძოლოთ, უნდა განაგრძოთ თქვენი ცხოვრება და ეს რაც მოხდა, გაუშვათ წარსულში. აი ნახეთ. სწორედ წარსულზე ვსაუბრობთ და უნდა გაუშვათ წარსულში, სხვა გზა არ არის. თავდება დასასრული ჩანს ამ ურთიერთობის და ეს ურთიერთობა საბოლოოდ დასრულდება აი ამ ბოლო წლის ბოლო 5 დღეში. თქვენ უკვე ამაში დარწმუნდებით, რომ ეს ურთიერთობა დასრულდება ამ წლის ბოლო 5 დღეში. მოდით ახლა თქვენ ასეთი მეორე ვარიანტი. მეორე ვარიანტისთვის აი ასეთ ძალიან ისეთ ნოსტალგიურ ნოტაზე რომ არ დავასრულო, მოდით მოკლედ გეტყვით, როგორი იქნება თქვენთვის მომავალი ახალი წელი პირად ურთიერთობებთან დაკავშირებით. ამოვიდა პირად ურთიერთობებში, ეგრევე ამოვიდა საპირისპირო სქესის, ასე ვთქვათ, მამაკაცი თქვენ ცხოვრებაში, დიდი ემოციები, ურთიერთობა, გრძნობები და აბავნახოთ. აი თქვენთვის ნახეთ, როგორი კარგი ინფორმაცია მაქვს შემოკარგო. რაც უფრო მალე გაუშვებთ აი ამ ისტორიას, აი ამ მდგიმეულ ისტორიას, რომლის გაშვებაც ცოტა არის გიჭირთ, მაგრამ სხვა გზა არ არის, უნდა გაუშვათ, იმიტომ რომ ის აღარ არსებობს თქვენთვის, სამაგიეროდ თქვენთან შემოდის ძალიან კარგი ვარიანტი. აი ამას გიმზადებთ თქვენ სამყარო. აი არ ვიცი, პირდაპირ დღის გზაზე რაღაცა დღისით, ღამით არა, დღისით მოხდება შეხვედრა თქვენი აი ამ პიროვნებასთან, აი ამ პიროვნებასთან. აი ესეთი ჩანს მომავალი ახალი წელი თქვენს პირად ცხოვრებასთან მიმართებაში. ცოტა დრო დაგვრჩა და მოდით მესამე ვარიანტსაც გაგიშლით, მესამე ვარიანტს. ნახოთ მესამე ვარიანტისთვისაც, აბა ნახოთ როგორი წელი იყო. ესე იგი ჯერ გეუბნებით მთელი წლის პროგნოზ, რომ აი აქედან უკვე ორიენტაცია გააკეთოთ, რომ ვიზე ვისაუბრებ, გესმით? ვიზედაც რეზონირდება მაგალითად აი ეს გასული წელი, გასული წლის ინფორმაცია, მისთვის იქნება ის ინფორმაცია, რომელსაც მომდევნო 5 დღეზედაც მოგაწვდით. მიხვდით ხომ? აბა ნახოთ. მესამე ვარიანტისთვის. მესამე ვარიანტის ის როგორი იყო გასული წელი. მესამე ვარიანტისთვის გასული წელი იყო აი ასეთი კმაყოფილი, სტაბილური, არჩევანის საშუალებაც კი ჰქონდათ თქვენ, ყოველ შემთხვევაში მშვიდობიანი. აბა ვნახოთ კიდევ. აქ ამოვიდა რვიანის ხმლები. მშვიდობიანი. ხო გეუბნებით, რაღაცა სიტუაციურად თქვენ არჩევანის საშუალებაც კი ქონდათ და აგრეთვე ქონდათ აი ესეთი სიტუაცია, რომ გამოსავალი ვერ ნახეთ, გამოსავალი. რაღაცა სიტუაცია ქონდათ, ფიქრობთ, ძალიან ისეთი რაღაცა მტკივნეული სიტუაცია შეგექმნათ აი ამ პირად ცხოვრებასთან დაკავშირებით. გამოსავალის ძიება, გამოსავალის ზებნა. მაგრამ აი აქ არაყოვნებს და მოდის ახალი ინფორმაცია და მოდით ნახოთ ეს რა არის, როგორ აღწევთ თავს თქვენ აი ამ სიტუაციას.
გადასარევად. Აი ნახეთ. Ახალი ურთიერთობა დაიწყება. Ახალი ურთიერთობა თქვენ ცხოვრებაში ან შეიძლება უკვე დაიწყო. დაიწყო. Ესე იგი, მესამე ვარიანტისთვის, აი ეს ინფორმაცია რეზიუმეს სახით. Ситуация, თქვენ გქონდათ არჩევანის საშუალება ორ პიროვნებაზე და შეიძლება სამიც ყოფილიყო. Და რაღაცა სიტუაცია შეიქმნა თქვენ ცხოვრებაში, რომ რაღაცა გამოსავალს ვერ ნახულობდით. Გამოსავალი და ცოტა არ იყოს გზნობებთან არის დაკავშირებული ეს გამოსავალი და მტკივნეული იყო, მტკივნეული გზნობები გესმით, არა ხო სულის ტკივილამდე მისული ეს გზნობები. შემდეგ ამას როგორ აღწევთ თავს და აი გამოჩნდა გზა. Გამოჩნდა გზა, რომელმაც მიიყვანათ ძალიან დიდ ბედნიერებამდე. Ак არის ახალი ურთიერთობა, ჩანს აი ტუზის მონეტის ტუზი. ახალ ურთიერთობას ეყრება საფუძველი. ვნახოთ აბა როგორ ხედავს. მოდით ეს იყოს. როგორ ხედავს ამ ხუთ დღეს, წლის ბოლო დღეებს როგორ ხედავს ლენორმანი, წლის ბოლო დღეებს როგორ ხედავს ლენორმანი. თქვენ ცხოვრებაში რაღაც გარდამავალი პერიოდია, რაღაც კარგი, საინტერესო პერიოდია, მინდა გითხრათ, საინტერესო. რაც არის გასაშვები წარსულში, ის უნდა გავიდეს. ის ისედაც წავა. თქვენ რომ გინდოდეთ ის დარჩენა ამ სიტუაციის, მაინც წავა. ეს არის გამსვლელი სიტუაცია. აქა მოვიდა რვიანის კვერთხები. მიღწეული ბედნიერება რაღაცა დონეზე იყო და ასეთნაირად არის გაჩერებული, არ წინ მიდის, არც უკან. და უფრო რასაც განვითარება არ აქვს, ის ხო იცით, მაინც უფრო უკან იხევს. ეს ვერ ვითარდება, ეს სიტუაცია რაც არის და თქვენ მიხვდებით ახლა რაზედაც ვსაუბრობ. აქა მოვიდა შვიდიანის კვერთხები აგრეთვე. შვიდიანი კვერთხები ეს არის ენერგიის მიტაცების, ზარალის, ეს ეხება ისევ გასულ წელს. ეს არის ენერგიის მიტაცების და ზარალი, სულიერი ზარალი, გესმით? რაღაცა ენერგიებისგან გამოფიტვა, ზედმეტი ბევრი ემოციები, ბევრი ნერვიულობა, ან ფიქრი, რაღაც აი ამ პირად ურთიერთობებზე საუბარი, ფიქრი, რაღაცა ესეთი. ეს მთავრდება ჩემო კარგო და ვენ საბოლოოდ იჭერთ აი გასაღებს, ოქროს გასაღებს და სადამ რა კარებს ხსნით, აბა ვნახოთ ამ გასაღებით. რა კარები იხსნება ამ გასაღებით. დაფარულია ინფორმაცია, რომელიც შეიცავს რაღაც ძალიან ნათელ, ძალიან კარგ და ძალიან ბედნიერ ინფორმაციას. ეს არის 10-იანის მონეტები, შეიძლება იყოს კმაყოფილება, სისავსე კმაყოფილების. აი ნახეთ, ბედნიერება ჩემო კარგო, 2-იანის თასები. აქ ამავე დროს რა არის იცი, თან ნოსტალგია მოყვებათ რაღაც თითქოს აი წლევანდელი წლის რაღაცა ნოსტალგია დაყვებათ, მაგრამ რაღა დროს ეს ნოსტალგია ჩემო კარგო, როცა ასეთი კარგი რაღაცა გელოდებათ ხო ესე არა? აი პირდაპირ დაკავშირებულია ფუძესთან, ოჯახთან, სახლთან, რაც გელოდებათ თქვენ მომავალ წელს. ამიტომ მთელი ორიენტაცია გააკეთეთ აი ამაზე. ესე იგი, ნახეთ. ამოვიდა გასაღები. ამოვიდა აი ეს რაღაცა დაფარული ინფორმაცია, რომელიც შეიცავს ძალიან კარგ აი ასეთ ინფორმაციას, დაფარული ინფორმაცია. Да, ეს არის დაკავშირებული დაოჯახებასთან, ოჯახთან, ურთიერთობასთან, სახლთან. არ არის გამორიცხული, რომ უძრავი ქონების სყიდვასაც კონდეს ადგილი. მაგრამ ამ შემთხვევაში, ვინაიდან ჩვენ უფრო ძირითადად პირად ურთიერთობაზე ვსაუბრობთ, ეს არის უფრო დაოჯახება. ოჯახი, დაოჯახება. რაღაც ახალი ურთიერთობა. ისე რომ მინდა გისურვოთ, ჩემო კარგო, ყველაფერი მტკივნეული, ეს რაღაც მტკივნეული მოგონებები და რაღაცები, ეს დროულად გაუშვით წარსულში, რომ ადგილი დაეთმოს ახალ პოზიტივს, ბედნიერებას, წარმატებას, სიხარულს, გესმით, ახალ კარგ ურთიერთობებს, რომ დაჩაიყაროს საფუძველი. ამისათვის საჭიროა აუცილებლად განთავისუფლდეთ წარსული მტკივნეული ფიქრებისგან. აი ესეთი პიროვნება ამოვიდა თქვენ ცხოვრებაში, კაროლი გულების, თქვენზე შეყვარებული ადამიანის სტაბილური ურთიერთობა და ეს პირდაპირ არის დაკავშირებული. აი ნახეთ. Пидо пирай да гавшир буль ткен бетан.
ეს არის მესამე ვარიანტი. თქვენ ბეთთან დაკავშირებული ორი არკანი. თუ გინდათ დასკრინეთ, შეინახეთ, რომ ამ ინფორმაციამ იმუშაოს თქვენთან მიმართებაში. აი ესეთი იყო ინფორმაცია. ესე იგი, ჩვენ გავშალეთ ლენორმანი წლის ბოლო 5 დღის პროგნოზი, სიახლეები, მოსალოდნელი სიტუაციები. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ დააწყაბეთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის პირველ რიგში, როგორც ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ, ტარო ორაკულისთვის, როგორც ინფორმაციის გამღებისთვის, ჩემთვის როგორც შუამავალისთვის თქვენსა და ტაროს შორის და ტაროს სამყაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. მინდა გისურვოთ ჩემო კარგებო ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგატყოფნა. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. 599577343. თქვენს მიერ შედგენილი შეკითხვების საფუძველზე გაიშლება ტარო და თქვენ გეცოდინებათ, უკვე შეიარაღებული იქნებით ამ ინფორმაციით და გაფრთხილებული ამავე დროს. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ბედნიერი ახალი წელი დაგდგომოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.